ცესტაფონში უთამაშიათ. ასეთია დავით კირკიტაძე, ნიკა კვასხვაძე, ვაჟა ლომაშვილი, დავით ოდიკაძე, ედიქ საჯაია, კიდე თადარიგშია გაგაჩხეტიანი და ზურაბ ძანსაშვილი. ყველა ამ ფეხბურთელს სხვადასხვა დროს ცესტაფონის სხვადასხვა გუნდში. თუ ცესტაფონში თუ მეტალურგში უთამაშიათ. აკი ღონღაძია, მენტეშაშვილი, შარიკაძე. კარგი ჩანაფიქრი იყო, თუმცა ბურთს ბაბუნაშვილი მაინც დაეუფლა. ოდნავ დააგვიანდა, მაგრამ ზესტაფონელები აკონტროლებენ ბურთს. თედო გრიგალაშვილია ბურთით. ბაბუნაშვილი. ისევ ბაბუნაშვილი შევიდა საჯარი მომედანზე. დარტყმა და ბურთის კონტროლი, ასე ვთქვათ, ზესტაფონელთა ხელშია. ერთ ხელ დაარტყეს კარში, თუმცა ძალიან სახიფათო დარტყმა არ იყო. მართალია ნახტომში აიღო სომხიშვილი, მაგრამ არ იყო რთული ბურთი მარტივად, რომ ვთქვათ. ღონღაძე, წინამძღვიშვილი, შარიკაძე, წინამძღვიშვილი, რაჟამაშვილი, შეიძლება აქედან დარტყმა, კვლავ სუსტი დარტყმა, კიძე, აქედან შეუძლია დაარტყას კიდეც, არა გადააწოდა იქით კირკიტაძეს, სახიფათო მდგომარეობა, მაგრამ არა ჩაწოდების შემდეგ ბურთი ძალიან კარგად, მშვენივრად ჩაშალა მეტოქის შეტევა, შემდეგ შარიკაძე ვერ გააჩერა ბურთი და დაკარგა, თუმცა რა, რამდენიმე შეცდომა ორივე მხრიდან და ბოლოს ბურთი დოდიკაძია. დაარტყა ძალიან შორი მანძილიდან და ასწიეს სახიფათო მდგომარეობა, კირკიტაძე არაზუსტად დაარტყა ახლა დათო კირკიტაძე. უსრო, მიუსრო, ბაბუნაშვილი. გადაიძრა კრიგალაშვილი, შემდეგ ღონღაძემ დაარტყა კარში. კარგად დაარტყა. მენტეშაშვილი კარგად გასცა ორ მეტოქეს და არაფერი. დარტყმა უბრალოდ ბურთი მეკარეს მიუვიდა. ის კარისაკენ გადაგზავნას ვერ მოახერხა. შემდეგ ჩიკვაიძე. თამაშგარი არ არის და წინვალეთი თამაშა კაჭკაჭიშვილმა შესანიშნავად. თედო გრიგალაშვილი ამპლუით ცენტრალური მცველია, მაგრამ თამაშობს მარცხენა მცველის პოზიციაზე. 12 გრიგალაშვილი კი დღეს ნახევარდაცვაშია, მარჯვენა ნახევარმცველის ფუნქციებს ასრულებს. შარიკაძე, ბაბუნაშვილი, უკაცრავად აი ახლა მიიღო ბურთი ბაბუნაშვილმა, შემდეგ რაჟამაშვილი, თამაშგარი არ არის, შეიძლება აქედან დარტყმა, ვაუ სუსტად დაარტყა. არ ვიცი რა ხდება, მაგრამ უკვე მესამე რაჟამაშვილი უტევს. კარგი გადაცემა რაჟამაშვილი და სომხიშვილი გამოვიდა დროულად კარიდან. შეწევა, შემდეგ მარცხნივ თორნიკე გრიგალაშვილი, ღონღაძე, ცენტრისაკენ შეიძლება მენტეშაშვილი, კობახიძე. ორით ნოლს იგებს უკვე თბილისის დინამო. აკი რაჟამაშვილი კარგად თამაშობს, ასწია კართან, შეიძლება აქედან დარტყმა. შარიკაძე ვერ მიწვდა, თუმცა თვითონ დაეუფლა. შემდეგ მენტეშაშვილი. ნიკა კვასხვაძე დაიკარგა სიმწვავე, თუმცა კვასხვაძე შევიდა საჯარი მომედანზე და შემდეგ ისევ 4 ფეხბურთელი საჯარიმოში საჩხერელთა ასწიეს და აიქ შეცდა კვასხვაძე და კარის ხაზიდან გამოიტანა ბურთი. ალბათ არ იყო ახლა ძნელი აქედან ჩევის მიცემა რატის ბიოგრაფიის მქონე კაცისათვის, რომელიც იმდენჯერა ტრამვირებული, რომ სათვალავის ალბათ თვითონაც აერია, მაგრამ ალბათ არ იყო აუცილებლობა იმისა, რომ მოედანზე დაწოლილიყო, იმიტომ რომ საკმაოდ მწვავე შეტევა იყო და აი რატის მოედანზე აქცევამ გამოიწვია ის, რომ ზესტაფონელებმა ვერ შეუტია აქ სახიფათო მდგომარეობა და ალბათ მიუხვდა საჯაია ჩაჭრა და ახლა ნიკა კვასხვაძე. ოდიკაძე, კირკიტაძე და არტყა კარში ძალიან დიღმელაშვილი. სათამაშო მანერით ეს გუნდები გვანან კიდეც ერთმანეთს, პრინციპში ერთნაირ ტაქტიკური სქემით თამაშობენ. აქ კობახიძე შეცდა, მაგრამ კვასხვაძე მითამაშა და დაიკარგა. კირკიტაძე ძალიან ბევრს მოძრაობს დათო კირკიტაძე, ახლაც კარგი გადაცემა კვასხვაძე,
და მეორე გასვლაზე. გათამაშებას იწევენ შეტევას ნელა ოპოზიციურს. კარგი გადაცემა ხონღაძე მიიღო ბურთი დარტყმა და რატი წინამძღვრიშვილმა გაუშვა. Ну 100%-იანი არის როცა გადის, მაგრამ ну ამ ბურთის არ გატანა იყო უფრო ძნელი ვიდრე გატანა. ბოლო წუთია. ბაბუნაშვილი ურტყამს ჯარიმას. იქვია მენთეშაშვილიც. ნახოთ. მისცა ნიშანი ხორავამ. გამორბენი. დარტყმა! 10-10 ბურთი სამწუხაროდ. ზემოდან ციკა სამი ზესტაფონელი და მთელი გუნდით თავს იცავს საჩხერე. ჩიხურა უბრალოდ, აი ნახოთ რა იქნება. მენთეშაშვილმა ასწია, რაჟამაშვილმა დაარტყა და 10-ა ბურთავამ ის გახლავთ დღევანდელი შეხვედრის არბიტრი, ახლა მისცემს ნიშანს და მეორე ტაიმი დაიწყება. დიახ, დაიწყო მეორე ნახევარი და საჩხერის ჩიხურა, რომელიც წვანე ფორმით ასპარეზობს, გამოდის შემდეგი შემადგენლობით. მეკარე გიორგი სომხიშვილი, ეს გუნდის კაპიტანია, დაცვაში ცენტრალურ და მათ წინ ოდნავ თამაშობს ხან გოცირიძე, ხან კვასხვაძე, ეს ენაცვლებიან ერთმანეთს. აკი რაჟამაშვილმა კარგად ჩაჭრა ახლა შეტევა და აი ეს დროს არის ყოველთვის სახიფათო. რატი წინამძღვრიშვილი მარცხენა ფრთიდან დაარტყა, კარში კუთხურია მე მგონი. ამბურს. არა ბაბუნაშვილს დაუტოვა, არა გაათამაშეს ღონღაძემ და მენთეშაშვილმა, ის მენთეშაშვილი ღონღაძე. ასია კობახიძე დარტყმა. და სომხიშვილმა იხსნა ახლა კარი სულად აშკარა გოლისაგან. და წინვალეთი თამაშა გიორგი სომხიშვილმა. კობახიძემ დაარტყა ბურთი, მაგრამ ისე როგორც პირველ ნახევარში ძალა არ ეყო თითქოს და სომხიშვილმა მოახერხა რეაგირება. ძალიან ძნელი ასეთი ბურთის აღება. ისევ შეტევა კვასხვაძემ წამოიწყო. შეტევა შემდეგ ისევ სომხიშვილი. აყურებელთა რაოდენობა საგრძნობლად იკლო. რა თქმა უნდა, ეს იმიტაცაა შეიძლება განპირობებული, რომ ხარისხმაც იკლო თამაშის ჩვენი გუნდის, მაგრამ ის არში დგომა ჭირდება ალბათ აი ესეთ გაჭირვების დროს. და აი ახლა ნახოთ რატი წინამძღვრიშვილი, სარდალიშვილი. არაფერი არ აქვს. პენალზე არავინა. და აი გაცდა კიდევაც კობახიძეს კვასხვაძე ჩააწოდა. და კუთხურზე მოასხვაძემ და აი პოზიციური შეტევა იწება ცენტრიდან მენთეშაშვილი. გრიგალაშვილი თედორე, მენთეშაშვილი. ბაბუნაშვილი. იქვე გრიგალაშვილი თორნიკე. ასწია კართან კვასხვაძის დარტყმა. არჯვენა ფრთაზე თამაშობს ხოლმე, მაგრამ აი ახლა გადავიდა მარცხნივ და საკმაოდ წვავეც შეუტია რამდენჯერმე. ბაბუნაშვილი, სარდალიშვილი, თლად ცოდნავ ძნელი იყო გადაცემა, მაგრამ აინც მიიღო. სარდალიშვილმა შემდეგ თავად დაიძრა და ჩართო შეტევაში თორნიკე გრიგალაშვილი. გრიგალაშვილმა კი კარში დაარტყა და ფეხბურთის მატჩის მინახავს ბევრი რეპორტაჟი და მინდა გითხრათ, რომ აი ესე მთელი გუნდით არიცავენ ხოლმე. ოჰოჰოჰო. ძალიან სახიფათო მომენტი იყო ახლა, ფეხი არ. ასწია კართან. დარტყმა. მიშიკო სარდალიშვილი ურტყამდა. ფეხი. ლომაშვილმა მაინც დაიძრა კირკიტაძე სახიფათო მდგომარეობა. კვასხვაძემ ითამაშა ზუსტად და კობახიძეს არავინ. ჩხეტიანი კაჭკაჭიშვილი
Oho. Dartma, atsta. Nols agebs da Menteshashvili urtqams chari mas. Mara gaatamashes. Grigalashvili, Menteshashvili, unda chaagdon ekhla sajari moshi. Oh, tornike Grigalashvilis dartma. 15 წამი დარჩა ჩემ წამზომზე. Ინ დამატებული 3 წუთის ჩათვლით და დაამთავრა კიდეც საჯმა თამაში 0-0.